კარგი ავიაკონსტრუქტორი უნდა იყოს ინჟინერი, მათემატიკოსი და მეოცნებე. ეს სიტყვები ეკუთვნის ალექსანდრე ქართველიშვილს, რომელიც ამერიკული სამხედრო ავიაციის ლეგენდა დარჩა. მეორე მსოფლიო ომში, აგრეთვე კორეასა და ვიეტნამში, ალექსანდრე ქართველიშვილის შექმნილი თვითმფრინავები ამერიკული ავიაციის ძირითად ძალას წარმოადგენდნენ. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ამერიკულ სამხედრო ავიაციას, რომელიც დღესდღეობით მსოფლიოში საუკეთესოა, ქართულმა ავიაკონსტრუქტორმა ჩაუყარა საფუძველი. აღსანიშნავია, რომ 1972 წელს ალექსანდრე ქართველიშვილის მიერ დაპროექტებული თვითმფრინავი ამერიკისა და ნატოს ქვეყნების შეიარაღებაში 2025 წლამდე დარჩება, რასაც ავიაციის ისტორიაში ანალოგია არ აქვს. გენიალური ავიაკონსტრუქტორი, სხვა არაერთი ქართველი ემიგრანტის მსგავსად, იძულებული იყო საკუთარი ნიჭი უცხო ქვეყნის სამსახურისთვის მიეძღვნა. ოც წელს, როდესაც დაიწყო საქართველოს დემოკრატიული სახელმწიფოს მთავრობამ სტუდენტთა გაგზავნა ევროპის უმაღლეს სასწავლებლებში განათლების მისაღებად, ალექსანდრეს გაგზავნეს პარიზში საავიაციო სკოლაში. მას დედაც თან გაჰყვა, მამა და და დარჩნენ თბილისში. 21 წლის ოკუპაციის შემდეგ, რა თქმა უნდა, ოჯახის გაერთიანება შეუძლებელი აღმოჩნდა, ემიგრაციაში დარჩა ქართველიშვილი. დიდი გაჭირვების გადატანა მოუწია, მაგრამ მან მოახერხა მაინც თავის დამკვიდრება. საქმე ის გახლავთ, რომ მან მეორე უმაღლესი სასწავლებელიც დაამთავრა, ელექტროტექნიკური ინსტიტუტი, და სხვათა შორის ძალიან შეუწყო ხელი შემდეგ ამ ურმა ინსტიტუტმა მისი გენიალური პროექტების განხორციელებას. თვითონვე ამონტაჟებდა თვითმფრინავებში ელექტროგაყვანილობას და ამდენად აი საიმედო ამითაც იყო განპირობებული, თვითონვე იჯდა. და პირველი გამომცდელი სხვათა შორის თავისივე თვითმფრინავების თვითონვე იყო. დასაწყისში მან, როდესაც პარიზში დაიწყო ავიაკლუბი ში ჩაეწერა და დაიწყო ფრენა, ის იყო როგორც გამომცდელი პილოტი. რამდენიმე ტრამვის შემდეგ ერთხელ მან ხერხემალიც და კისრის მალაც დაიზიანა, ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტა, რომ ფრენაობა მისი საქმე არ არის და გადაერთო უკვე კონსტრუირებაზე. ბავშვობიდან მიყვარდა ავიაცია. ცდილობდი კომუნისტები დროსაც კი წამეკითხა რამე ნასაზე და ასე შემდეგ ამერიკული სამხედრო ავიაციას, რაც ვერ ვახერხებდი, რა თქმა უნდა, და რო ჩავედი ამერიკაში სასწავლებლად, მე იქ ტელერეჟისურაზე ვსწავლობდი, რა თქმა უნდა, მომეცა საშუალება, რომ გამეგო ყველაფერი, რაც მინდოდა, თუნდაც ინტერნეტის საშუალებით, და ერთხელ ამერიკული სამხედრო ავიაციის ისტორიასთან დაკავშირებით კითხულობდი და წავაწყდი გვარს ქართველი. ახლა ეს ნებისმიერ ქართველს ამ შემთხვევაში აინტერესებს ავიაცია, უყვარს საქართველოს, არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. ნებისმიერ ქართველისთვის გავშდება კითხვა, ბინარი ეს კაცი, ხო? მსგავსი გვარი არ ამგონია, რომ სხვა ნებისმიერ ქვეყანასთან იყოს დაკავშირებული, ალბათ ლოგიკური მიზეზის გამო. Ну, რა თქმა უნდა, ჩავეძიე მაშინ ალექსანდრე ქართველიშვილზე, მისი სახელი ოფიციალურ ამერიკაში იყო ალექსანდრე ქართველი. არისო ინფორმაცია პრაქტიკულად იყო სულ რაღაც რამოდენიმე ხაზი, ისიც უბრალოდ იწერებოდა, რომ იყო ეს ერთ-ერთი უდიდესი ამერიკელი ავიაკონსტრუქტორი და შემდეგ იყო სია თვითმფრინავებისა, რომელიც მან შექმნა. და ელემენტარულად, ვინც იცის ავიაცია და ვინც შედარებით ერკვევა ამ საკითხში, რო წაიკითხავდა ამ სიას, მიხვდებოდა, რომ ეს არ იყო უბრალოდ ვიღაც ავიაკონსტრუქტორი, ეს იყო ძალიან დიდი პიროვნება. აი ასე დაიწყო ჩემი დაუშვათ მოგზაურობა აი ამ გასაიდუმლოებულ სამყაროში, რასაც შეიძლება დავარქვათ ალექსანდრე ქართველიშვილის ცხოვრება. გასაიდუმლოებული ვახსენე და რატომ? მისი მოღვაწეობის და კარიერის პიკს მიაღწია ამ კაცმა 50-იან 60-იან წლებში, ანუ ეგრეთ წოდებული ცივი ომის პერიოდში. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ის არ იყო ამერიკელი, მისი ცხოვრება იყო გასაიდუმლოებული. მას არ ჰქონდა დაუშვათ იგივე უფლებები, რაც ჰქონდა თუნდაც ამერიკელ ლეგენდარულ ავიაკონსტრუქტორს კელი ჯონსონს. მე ძალიან ხშირად მქონდა ურთიერთობა ამერიკელ ისტორიკოსებთან ავიაციის, რომლებიც მეუბნეოდნენ, რომ კელი ჯონსონი და ალექსანდრე ქართველიშვილი ერთი და იგივე რანგის ავიაკონსტრუქტორებია. მაგრამ კელი ჯონსონი ცაში აყვანილი და აბსოლუტურად ყველა მიცის, მაგრამ ქართველიშვილი პრაქტიკულად გამქრალი იყო. ისევ და ისევ იმის გამო, რომ ეს არ იყო ამერიკელი და ძალიან დიდი საშიშროება იყო, რომ დაუშვათ მოხდებოდა ამ პიროვნების გადაბირება, ან დაუშვათ შეიძლება გამხდარიყო აგენტი და ასე შემდეგ. ეს ცნობილი ფაქტებია, ეს ხდებოდა არა მარტო ამერიკაში, საბჭოთა კავშირის არჩამოუვარდებოდა მათ ამ. და რა თქმა უნდა, ამ ფაქტმა
საოცრად გაართულა ძიების პროცესი. იმიტომ რომ ერთია რომ შენ მოძებნო ადამიანი, რომელზეც ინფორმაცია ყველგან არის და მეორე რომელიც უნდა მიხვიდე და ისეთ ორგანიზაციებში ეძებო, როგორიც არის NASA, ამერიკის საჰაერო ძალები, ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტი და ცენტრალური სადაზვერო ორგანიზაცია. ალექსანდრე ქართველიშვილი იყო უდიდესი ავიაკონსტრუქტორი, იყო უდიდესი მეცნიერი და მისი ნაშრომები დღემდე გამოიყენება ამერიკის ყველა ძალიან დიდ უნივერსიტეტში, სადაც ისწავლება აეროდინამიკა, ავიაინჟინერია, ავიაკონსტრუქტორები. ყველგან გამოიყენება, ყველგან ძალიან დიდ პატივს ცემენ. საერთოდ მინდა აღვნიშნო ძალიან დიდი სიამოვნებით ის ფაქტი, რომ ამერიკელები, ვისთანაც მე მქონია ურთიერთობა, ყველა მადლიერებით აღნიშნავს იმ ფაქტს, რომ მე გადავწყვიტე ალექსანდრე ქართველიშვილიზე გავაკეთო ფილმი და ეს პიროვნება შემოუნახო ისტორიას, იმიტომ რომ ძალიან დიდი ღვაწლი აქვს მას, არა მარტო ამერიკულ, არამედ მსოფლიო ავიაციის განვითარებაში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი მუშაობა საავიაციო ფირმა რესპუბლიკაში, ან რიპაბლიკში, სადაც სწორედ მისი ძირითადი მოდელები შეიქმნა. ის გახლდათ ამ ორგანიზაციის ვიცე-პრეზიდენტი და მთავარი კონსტრუქტორი. როდესაც ომი დაიწყო, რო სწორედ ამერიკა ჩაერთო მეორე მსოფლიო ომში, 51 წლის დეკემბერში, აღმოჩნდა, რომ ამერიკა პრაქტიკულად არ არის მზად ამ ომისათვის. მას არ გააჩნია საჭირო თვითფრინავები, განსაკუთრებით აი ეს პრობლემა არსებობდა. ამიტომ შეკრებაზე დეიტონში გენერალი ტეტმა წამოაყენა ის მოთხოვნები, რასაც უყენებდნენ ისინი ავიაკონსტრუქტორებს და იქ ავიაკონსტრუქტორებმა უპასუხეს, რომ შეუძლებელია აი ამ მოთხოვნების შესრულება. და იქვე რაღაც კონვერტზე მოხაზა მან პარამეტრებში, რასაც ითხოვდა, ნაჩვენა თავის კომპანიის ხელმძღვანელს, მათ აჩვენეს გერნებს და სწორედ ეს აღმოჩნდა, რაც მათ ჭირდებოდათ. და ასე დაიწყო ფი-47-ის სერიული დამზადება. მაგრამ სანამ სერიულ დამზადებაზე წავიდოდეთ, იქ რაღაც ნაკლი აღმოაჩნდა ამ თვითფრინავს, რომლის გამოსწორება უმოკლეს დროში სწორედ ელექტროტექნიკური პრობლემა იყო და უფრო იყო საჭირო ამისათვის. და რუზველტი ძალიან ჩქარობდა ამ თვითფრინავების ფრონტზე გაშვებას, ამიტომ მთელი საბარგო მანქანებით მიაყენა ოქრო და პირადად ჩააბარა ალექსანდრე ქართველიშვილის ფი-47, გახდა ლეგენდა ამერიკული ავიამრეწველობის. იქნება ლეგენდარული ფი-47. ფი-47 ეს იყო დღემდე ითვლება ლეგენდად და ძალიან ბევრი რაღაც საოცრება მოხდა ამ თვითფრინავის გარშემო. პირველ რიგში მან გააუმჯობესა მსოფლიო რეკორდი 100 მილით, ანუ ყველაზე სწრაფი თვითფრინავი დაფრინავდა 300 მილით იმ პერიოდში და ფი-47 დაფრინავდა 420 მილის ათში წკაით, რაც ეს დაუჯერებელი იყო. ფი-47-ის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტები, რაც შეიძლება ითქვას, ის არის, რომ ამდენი თვითფრინავი, ერთი მოდელი არც მანამდე და არც მის მერე არ გაკეთებულა მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში. იქნა 15600-ი ფი-47 იქნა წარმოებული. ეს არის მსოფლიო რეკორდი. ამდენი არც ერთი არ გაუკეთებიათ, ეს ფაქტია. ფი-47 რო გაკეთდა, ეს იმდენად მნიშვნელოვანი თვითმფრინავი იყო მეორე მსოფლიო ომისთვის. ამას ეძახდნენ მეორე მსოფლიო ომის ხერხემალს ამ თვითმფრინავს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი და ყველაზე მნიშვნელოვანი ოპერაციები აი ამ თვითმფრინავმა გადაიტანა. ალექსანდრე ქართველიშვილის თვითფრინავები გამოირჩეოდა ძალიან დიდი გამძლეობით და სანდოობით. ფრინავები, რომლებიც ამ თვითფრინავზე მუშაობდნენ, ყველა აღნიშნავს, რომ ყოველთვის ძალიან ხშირად თვითფრინავს გადაურჩენია ფრინავის სიცოცხლე. საოცარი ფაქტი, თვითონ ფრინავები ყვებიან, რომ ნახევარი მოტორით შეეძლო ეფრინა, აი მოტორი მოხდებოდა, ან ჭურვიან, რა ვიცი, ტყვია, დაზიანებული მოტორით შეეძლო თვითფრინავს დამჯდარიყო და გადაერჩინა. ნახევარი ფრთით შეეძლო დამჯდარიყო და გადაეს საოცრებებია, რომელიც არც ეს სხვა თვითფრინავს არ შეეძლო სხვადასხვა და ამას აღნიშნავენ ასევე ვიეტნამის ომის ვეტერანები, რომლებიც დაფრინავდნენ ლეგენდარული F-105-ით, რომელმაც ვიეტნამის ოპერა, ვიეტნამის საბრძოლო და
ასე ვთქვათ, საფრენი ოპერაციების 75% შეასრულა. იგივეს აღნიშნავენ, რომ ეკოესკო საოცრად სანდო თვითფრინავი და აიტანდა ძალიან დიდ აი დაზიანებას და ისევ დაждებოდა დააბრუნებდა ფრინავზე. F-84 იყო MiG-15-ის მეტოქე კორეის ომში, F-5 იყო MiG-17-ის მეტოქე ვიეტნამში. რაც შეეხება მის ბოლო ნამუშევარს A10 ანუ A10, მნიშვნელოვანია იმით, რომ იმდენად ეფექტურია ეს 1972 წლის მოდელი, რომ წარმოება გაგრძელდა 2025 წლამდე და დღემდე ერაყის ომში ერთ-ერთი მთავარი ძალა არის. ჩატარდა სხვადასხვა ავია სალონების შეჯიბრი ახალი მოდელების და იქ გაიყვანა მან თავისი A10 ის ცნობილი თვითფრინავი, მოიერიშე თვითფრინავი და ძალიან კმაყოფილი დაბრუნდა, იმიტომ რომ აი ამდენ თვითფრინავების მოდელებში სწორედ მესმა თვითფრინავმა გაიმარჯვა და მანამდე უნდა გითხრათ, რომ ის ორჯერ გავიდა პენსიაში და ორჯერვე დააბრუნეს, შემცვლელი ვერ მოუძებნეს მას. მეორეჯერ იყო დაბრუნებული პენსიიდან, როდესაც მან ეს თვითფრინავი გააკეთა. მაყოფილი დაბრუნდა სახლში და აი სრულიად მოულოდნელად მეორე დღეს გულის შეტევით გარდაიცვალა. ალექსანდრე ქართელიშვილი გარდაიცვალა 1974 წელს. მისმა მეუღლემ ჯენიმ შემდეგ შეუსრულა ქართელიშვილს მისი ოცნება და წესი გარდაცვალების შემდეგ წესი აუგო რუსულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში, სამწუხაროდ მაშინ იქ ქართული ეკლესია არ არსებობდა. ძალიან ბევრმა გაზეთმა, ამერიკულმა, ცნობილმა ნიუ-იორკ ტაიმსმა და სხვა გაზეთებმაც გამოაქვეყნეს მისი ბიოგრაფიები, სადაც მითითებული იყო მისი დამსახურება ამერიკული ავიაციის წინაშე. უნდა გითხრათ, რომ ის დიდი ხნის თითქმის ყოველთვის იყო 31 წელს დაარსებული ამერიკის ქართული სათვისტომოს წევრი და როდესაც რადიო თავისუფლების ქართული რედაქციის რედაქტორი კარლო ინასარი ჩავიდა 72 წელს იყო მე მგონი ამერიკაში, მან ყველა ცნობილი ქართველი მოინახულა და გადაცემები გააკეთა მასზე და ის აღწერს, რომ შეხვდა ქართველიშვილს, რა თქმა უნდა ჩვენ ორ ქართველს რაზე უნდა გველაპარაკა, საქართველოს ველაპარაკობდითო და მასში შევამჩნიე, რომ ცნებლები ქონდა თვალში, ისეს აღტაცებით და სიყვარულით ლაპარაკობდა საქართველოსეო. პროფესორი დავით ჯაფარიძე, პრისტონის უნივერსიტეტის პროფესორი, აღწერს, რომ როდესაც სახში ვესტუმრეო, კადლებზე სულ საქართველოს ხედები და ტაძრების სურათები ქონდა გაკრული და ყველაზე საპატიო ადგილას ედო ვეფხისტყაოსანიო და მითხრაო, თუ გინდაო გამომცადეო. გადაშალე რომ მეგვერდეც გინდაო და მეზე პირად გეტყვიო. სამწუხაროდ არ მოუწია ქართველიშვილს, რომ საქართველოსთვისაც რამე გაეკეთებინა, განსაკუთრებით მისი ცხოვრების აი ეს ბოლო წლები განსაკუთრებით გართულებული იყო ურთიერთობა ამერიკასთან და რა თქმა უნდა მას არ შეეძლო რაიმე არსებითი გაეკეთებინა საქართველოსათვის, მაგრამ თავად ის ფაქტი, რომ მან პრაქტიკულად შექმნა ამერიკული ავიაცია, აქ იგულისხმება სამხედრო ავიაცია და ერთ-ერთი ფუძემდებელია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და საამაყო. და თუ მოხერხდება ოდესმე, რომ მისი თუნდაც ერთი თვითფრინავი ჩამოვიდეს საქართველოში, ეს იქნება ალბათ სიმბოლო მისი დაბრუნებისა.